მოგესალმებით, მაშასე დღეიდან ახალი დროით რვის ნახევარზე გავა გადაცემა მოკლე ჩართვა, როგორც იცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები და გაუზიაროთ ისინი სხვებს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ლარის კურსის შესახებ, კიდევ ერთხელ, როგორც იცით, ლარის კურსი განაგრძობს ვარდნას და ისტორიულ მაქსიმუმსაც კი მიაღწია. მოკლედ, გვაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ პროცესებზე და რაც მთავარია, გვაინტერესებს პირადად თქვენ როგორ დაზარალდით, ან თუ დაზარალდით, ან შეგეხოთ თუ არა ლარის კურსის ცვლილება. დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრებები. მანამდე კი მოდით ნახოთ კურსის გამოკითხვა. კი, კი, რა თქმა უნდა, ხა ისა ხა, იმიტომ რომ ყველაფერი მაინც გაძვირდა და შესაბამისად ყველა დავზარალდით. ხო, მე დამაზარალა კარა, ისედაც ინვალიდი ვარ. ხო და ესე იგი უკიდურეს მდგომარეობას ჩავარდით, რატო? ყველა დაზარალებულია. მარტო მე ვარ? აი, თავრობის უყაირათობით. გამუნდა გამოვცვალოთ. ძალიან დამაზარალა. ყველა დაზარალა, მე მგონი. ყველაფერი კრედიტი მაქვს აღებული და ორ მაქვს ვიხდი და გაზარალი არ არის? კურსი შეიცვალა და შესაბამისად კრედიტი მაქვს აღებული და ვერ ვიხდი. სულაც არა, ძალიან კარგია ესეთი. ძალიან. კრედიტი მაგ გამოტანილი და მეში მიწეს დოლარის და ლარის გადახდა. ბუნებრივია ლარის კურსის ვარდნამ ყველა დააზარალა და მათ შორის მეც. შესუსტი. ძალიან დამაზარალა ეს საშინელება პირდაპირ. აი ელემენტარად ვეღარ ცხოვრობთ რა ამ ქვეყანაზე მართლა. რა უნდა ვქნათ, აღარ ვიცით. აი ამ გაჭირებულმა ხალხმა მართლა რა. სირცხვილია, ბოლოს და ბოლოს სირცხვილია რა. რა თქმა უნდა. არა მაქვს ბანკიდან სესხი, მაგრამ მაღაზიაში არც მე არც პენსია მაქვს, არც ხელ არ მუშაობ. ხო და მაღაზიაში ყველა შესვლაზე გრძნობთ, რომ რასაც ადრე ვყიდულობდით, იმას ვერ ვყიდულობთ. მოკლედ, ასეთია მოსაზრებები ჩვენი მოქალაქეების. თქვენ რას ფიქრობთ, პირადად თქვენ რამდენად შეგეხოთ ეს პრობლემა? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, დედაო. დიახ, ცოტა აუწიეთ სტუდიაში, ან თქვენი ლაპარაკეთ ხმამაღლა. დიახ, გამარჯობა. ხო, გესმით, ხო? დიახ, დიახ. ხო, რა თქმა უნდა, ხა დაგვაზარალა სულა, ესაც უმეტესობას მოსახლეობის ვალიდები გვაქვს აღებული და ეს არც არის გასაკვირი ესეთ სიტუაცია, და უმეტესობა დოლარებში გავდა. ან კრედიტის, ძირითადად კრედიტის ამ ბავშვს დაზარალდით, როგორც? არა, მე კერძო ვალი მაქვს აღებული დოლარში და ამის გამო მაქვს, რა თქმა უნდა, გარდახდებია. და რამდენით გაგიძვირდათ დაახლოებით? მოხდა საკმაოდ ერთი რამის თქმა მინდოდა, ხა ეს თემა საქართველოს მეჩვენეს სპეკულაციური თამაშები მიდის ბაზარზე, ერთი უკან ადგილები გაიმდებება ამის ხარჯზე. ხო და აღარ უნდა იყოს ზოგიერთი გაგრძელება. ხო, უკაცრავად არ მესმის კარგად თქვენი კითხვა. თქვენი კითხვა არის მისი. თქვენ ხოლმე ძინავდებით, ხა ჩაიხედე გუშტა მითხრათ. უკაცრავად, თქვენი კითხვა ვერ გავიგე კარგად, ან ცოტა გარკვევით გამოთქვით, ან ცოტა ტელეფონით. ერთი ნიჭა ნადილები იძებიან ამ სპეკულაციურ თამაშებზე მეთქი ამის თქმა მინდა. აა, გასაგებია, ან თქვენ გაქვთ ეჭვირო სპეციალურად ხდება როგორც მე. რა თქმა უნდა, ეს არის გამდიდები საშუალება, სპეკულაციური თამაშია ბაზარზე და ვინმე მიდება, რა ჩაიხედე გუშტა მითხრათ, შეცდომით უნდა მიდება. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება. დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მივესალმოთ. თქვენ პირადად როგორ შეგეხოთ, დაზარალდით თუ არა ლარის კურსის ვარდნით? გამარჯობა, გისმენთ. ისმის შემიხვა. დიახ, დიახ. აა, მოკლედ, ძალიან ხშირად უყურებ თქვენს გადაცემებს და ზოგადად პალიტრედან და ამ ორგანიზაციიდან ვიღებ ინფორმაციას და საკმაოდ სუსტი ინფორმეტი მოთხოვნა მაქვს მაღალი სტანდარტების და ამ კითხვას რო სწორად მე მგონი არ არის ეს კითხვა ადეკვატური. მართლა რა თქმა უნდა ყველა დააზარალა პირდაპირ. ხო და რატო არ არის მაშინ ადეკვატური? ვისაც არა, აქტუალურია რომ უფრო სწორად რო ყველა აბსოლუტურად ყველა იქნება ამით დაზარალებული. კითხვა უნდა დაისვას რა არის მიზეზები, რა შეიძლება იყოს და რა არის მიზეზები ამას ეს საინტერესო შეიძლება აღმოჩნდეს და დიდი ბოდიში რა უნდა დაგვაზარალა და დროზე გააჩერეთ, სანამ დროა შეაჩერეთ ეს კურსი. დიდი ბოდიში. თორე ისე გაიქცევა ვეღარ დავეწერეთ. კარგი, თუ შეიძლება მომწევთ საშუალებას გაგცემთ პასუხს, ეხა რა არის ამის მიზეზი? ჩვენი მაყურებელი ამას ვერ გვეტყვის, ექსპერტები ვერ ამბობენ. და ექსპერტები გვეყოლებიან გადაცემაში რეზიუმე და შეგიძლიათ იქ მოусმინოთ რა არის ამის მიზეზი. მაყურებელს ეხა რა არის მიზეზი და ეკონომიკურ ანალიზს ვერ მოვთხოვ. ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტული ისტორიები, პირადად ადამიანებს როგორ შეეხოთ კრედიტზე, გაძვირებაზე და ასე შემდეგ. ანუ გვაინტერესებს ყველაფერი დადეს ადამიანის ჯიბეზე და აი ეს ამბები გვაინტერესებს და არა ახსნა განმარტებები თუ როგორ და
რანაირად მოხდა, ამას ექსპერტები გააკეთებენ და არა მაყურებელი. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინეთ, გამარჯობა. გამარჯობათ. მე უკვე შემოსული ვიყავი და თქვენ რადგან გძანეთ რომ ესე იგი ამ ექსპერტიზას ჩვენ არ გავაკეთებთ, თუმცა ერთს მაინც ვიტყვი ძალიან მოკლედ. მთავრობამ პირობა დადო, რომ უნდა დააკლოს ეს პროცენტი, ისე უნდა დავიდეს 2-ზე მაინც, ან 2-1-ზე. წინააღმდეგ შემთხვევაში მე ვფიქრობ საფინანსო ჯგუფი უნდა გადადგეს, თუ ნამუსი არსებობს უნდა გადადგეს. აი თქვენ პირადად თუ შეგეხოთ ეს? ხო, აი იმიტომაც აღარ შემოვედი იმ თემაში, იმიტომ რომ მე არ შემხებია, მე მოგისმინეთ და რაღაც თქვა თუ ჩვენი ექსპერტული ამბავიო და ისე ოდნავ ვიტყვი რომ მე მახსოვს საფინანსო ის უცხოელები ჩამოვიდნენ მსოფლიო ბანკი თუ რაღაცა და მანამდე ნელელა იწევდა ეს ლარი 2-1-ზე კი იყო ჩამოსული და იმ განცხადებამ რომ ჩვენ ეროვნულ ბანკს ესე პრეზიდენტსო არავის ავაბრალებს იმან თქვა რომ ეროვნულ ბანკის პრეზიდენტიო არაფერ შუაშერა და ზუსტად ამ განცხადების შემდეგ მეორე დღიდან ისევ წავიდა ზემოთ და 2-2-ამდე ავიდა ისე ხელისუფლება იძახის აბრალებს ეროვნულ ბანკს მაგრამ მე ვეღარ მივიღებ ხელისუფლებისგან ეროვნულ ბანკის დაბრალებას თუ თვითონ კომისიას აღარ შექმნიან იმიტომ რომ ერთხელ თქვენს და აღარ შექმნეს კომისია და მეორე ინფლაცია თუ მოხდება მე აღარ დავაბრალებ ეროვნულ ბანკს რა გასაგებია დიდი მადლობა. მოკლედ, ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულად ადამიანებს როგორ აისახა ლარის კურსის ვარდნა, აი ეს გვინდა მოვისმინოთ თქვენგან. მოესალმები კიდევ ერთ მაყურებელს, გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. დიახ. ბატონო მერაბ, როგორ არ აისახა ლარის კურსი? ყველა ოჯახზე აისახე რა, აისახება რა. აისახა თუ არა თქო, არ მიკითხავს, როგორ აისახა მეთქი. როგორ და ძალიან ცუდად. კონკრეტულად მე აი კრედიტი გაგიძვირდა. კრედიტი მე კრედიტი არ მაქვს, მაგრამ მაინც და მაშინ როგორ აისახა ეს მაინც? კრედიტი ფასებია მომატებული ყველგან. ფასებია მომატებული ყველაფერში და ჯერ ეს ერთი და მერე ხვალდა ზეგ ეს გაგახდება კიდევ გაასკაცებულად ყველაფერი მომატებული ფასებით. ეს ასე არ გაჩერდება თუ ამას არ მთელი ბძოლა არ გამოუცხადა საზოგადოებამ. ეს არის შეგნებული მოქმედება ხელისუფლებისა. მეტი აქ არაფერი არ არის. აქამდე რუსეთი იყო მიზეზი და რუსეთი ის თავიანთი ეროვნული ვალუტა ეგერ გამყარდა კიდევ 100 თუ ისე და დოლარიც კიდევ სხვანაირად შეიცვალა და ეს ხომ უკვე ვარესტება და ვარესტება ჩვენი ვალუტა, ჩვენი ეროვნული ვალუტა და ეს არის შეგნებული მოქმედება ხალხის დასახსნელად რა. თქვენი მოსაზრებებით გასაგებია, დიდი მადლობა. გვაინტერესებს პირადად თქვენ როგორ შეგეხოთ ლარის კურსის ვარდნა, რამდენად დაგაზარალათ ამ პროცესებმა. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. რა თქმა უნდა, ყველა დააზარალა. ეხა კრედიტი არ მაქვს, მაგრამ ცხოვრება რო გამიძვირდა, ეს ფაქტია. სადაც შეხო ყველგან მომატებული ფასებია. აი, რამდენად არის? რამდენად არის მომატებული დაახლოებით? Ну, მომატებულია ყველაფერზე მომატებული. ზოგზე 2 ლარი, ზოგზე 3 ლარი და ასე შემდეგ და ადრე თუ ვყიდულობდი, დღეს ისე ვეღარ ვყიდულობ რაღაცეებს. და კიდევ ერთი მინდა ბატონო მერაბ გითხრათ, რა იპოდრომზე გაუჩეხიათ ხეები. და მე არ ვიცი, ქალაქის მერმა თქვა, რომ მილიონ ხე დავრგავო და ჯერჯერობით ჩეხვის მეც არაფერს არ აკეთებს. კი ბატონო, გასაგებია, ეს სერიოზული პრობლემაა მართლაც, გეთანხმებით. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა მერაბ ბატონო. დიახ, გისმენთ. აი, პირველად რომ აიწია დეკემბრის ბოლოს დოლარმა ცოტა დაიწყო, მაშინ 70-მდე აიყარეს, 75. მაშინ მე ვიცოდი რომ გავარდებოდა. პირადად ბანკის ვალებად, რა თქმა უნდა და ვიცი ბაზარებს, მაგრამ აი ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი პირდაპირ დამლაშავ, ეგ არის მამალი ნაციონალი. მაშინ უნდოდა თამაც შემოტევა, მაგრამ გაჩერდნენ, უთხრა იმას მიშამ გასალბარ ძანება, რომ ცოტახან გაჩერდნენ, ცოტა რაღაცა და იმას და ეგ არის ბატონო, მოსახსნელი და ვერხლებია მე ჩვენ და არ გეკითხება ხალხს და საბავშვო ბაღია ძო და რა ვქნა რა. გასაგებია, გასაგებია. მაშასე მაინტერესებს ლარის კურსის ვარდნა გრძელდება და პირადად თქვენზე ეს როგორ აისახება, აი კონკრეტულად რაში გამოიხატება იზარალი, რომელიც თქვენ მოგადგათ ლარის გაუპასურებით, ეს არის მხოლოდ ფასების გაძვირება თუ ეს არის კრედიტი გაძვირება და ასე შემდეგ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გისმენთ. არ შეიძლება? დიახ, გისმენთ. ლარს ჩამოვაცილო დოლარი, რომ არ იყოს ყველაფერი მიბმული დოლარზე. როგორ უნდა ჩამოვაცილოთ? ჩვეულებრივად არ უნდა იყოს ყველაფერი მიბმული დოლარზე. ხო, მაგრამ ეხა იმპორტს როცა ახორციელებს ქვეყანა საზღვარგარეთ დოლარზე ყიდულობენ. მე ლარი და
ილებს კრედიტი რო სცემენ არ უნდა იყოს ეს დოლარების გადაყვანა და გადმოყვანა ვიღებ ლარს გამასტურებელი ლარით აი ეს უნდა იყოს ან თქვენ ითხოვთ რომ კრედიტების გაცემა დოლარში აგვრძალოთ არა დოლარში კი არ აგვრძალოთ რო ვიღებ ჩვენ ლარში ვიღებს ხომ კრედიტს კრედიტი ზოგი დოლარში იღებს კაცო არ გინდა ეს დოლარი გინდა ლარში მაგრამ ამ ლარში არ გაძლიერა კრედიტი აბავენ დოლარზე რატო უნდა არა ლარში ძლევიან კრედიტებს როგორ არის ძლევიან უბრალოდ ცოტა ძვირი ღირს ლარში დოლარში უფრო იაფი ღირს კარგი დიდი მადლობა მოკლედ დაგვირეკეთ რას ფიქრობთ ლარის კურსის ცვალებადობასთან დაკავშირებით პირადად თქვენზე როგორ აისახა გვაინტერესებს თქვენი პირადი ამბავი მოგვიყევით თუ არის შესაძლებელი გამარჯობა გისმენთ საღამოში გოვისა დიახ გისმენთ რა თქმა უნდა, ცუდად აისახა. მე არც ლარში მაქვს ვალი, არც დოლარში, მაგრამ ზოგადად პროდუქცია, საკვე პროდუქტზე ვამბობ. აი ამან მოიმატა და ჩემს გარშემო ვისაც დოლარში აქვს კიდევ ვალი, ისინი კატასტროფულ მდგომარეობაში არიან, მაგრამ ერთ რაღაცაც მესმის რომ მხოლოდ ეს ჩვენ ქვეყანაში არ ხდება. გვერდი ჩვენ სამეზობლოშიდაც ისევე დევალვაცია არის იმათი ვარ. ანუ გაგებით ეკიდებით ამ. მე მაინც გაგებით, მაგრამ ეროვნული ბანკის რაღაცა თამაშია ცუდი მან კიდევ. რასაც ახლა ჩვენ ვერ ვწვებით. კარგი, თქვენი მოსაზრებებიც გასაგებია. მოკლედ, თქვენ რას ფიქრობთ უფრო სწორად როგორ გადაიტანეთ ლარის დევალვაცია? გამარჯობა, გისმენთ. ალი გამარჯობა. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ არც ვალი მაქვს, არც არაფერი, აქეთ ვალები აქვს ჩემი. მაგრამ მაინც დაზარალებული ვარ, იმიტომ რომ ფასებია აიზარდა ეგრევე ძალიან, მაგრამ იცი დამინდა ვთქვა ბატონო მერე, ჩვენ საერთოდ უცნაური ქვეყანა ვართ. როცა ედიკას დროს, შევარდაძის დროს, ლარი ღირდა 2.40, ლუდის მოყვარული ვარ, მაშინ მარტო კაზბეკი იყო. ყიდულობდი ლუდს 0.5 60 თეთრი ღირდა. მერე ის მიშას დროს, როცა ლარი გახდა 1.30, უკვე ყიდულობდი იგი ლუდს ყიდულობდი ლარ 0.5. ხო, უბრალოდ ეხა ეს ფასები მარტო კურსზე არ არის დამოკიდებული. ბევრ ამეზეა სხვაზეც დამოკიდებული. კარგი, დიდი მადლობა. მოკლედ, დაგვირეკეთ, რას ფიქრობთ ლარის დევალვაცია გრძელდება და გვაინტერესებს პირადად თქვენზე ეს როგორ აისახება. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დიახ. დაზარალებული რო ვარ, მაღაზიაზე ორი აზრი არ არის. უბრალოდ მაინტერესებს ამ ყველაფერს ლარის ინფლაცია ქვია? არა, ამას ლარის დევალვაცია ქვია. ეს დევალვაცია ინფლაცია არ არის? არა, დევალვაცია არის, როცა კურსი ვარდება. ინფლაცია არის, როცა ფასები იმატებს პროდუქტებზე. შეიძლება დევალვაციას ინფლაციაც მოყვეს, ბუნებრივია. დიახ, ხო, ფაქტიურად ინფლაცია მოყვა და ინფლაციის შემთხვევაში კრედიტები სულ სხვანაირად უნდა ბრუნდებოდეს, როდესაც ინფლაცია არავის არ უნდა რო აღიაროს, რომ ინფლაცია, რადგან ბანკები საკმაოდ დაზარალდებიან და რატო ხდება, რომ არავინ არ ზრუნავს იმაზე, რომ ინფლაცია აღიარდეს და კრედიტორები უბრალოდ ვინც არიან გააკეთონ ის რაც მათ ევალებათ. ხო, არა, აღიარდეს რა ეხა სტატისტიკური მონაცემები ქვეყნდება და ეხა ინფლაცია ისეთი ტემპით არ მიდის როგორც დევალვაცია, ანუ რა კურსიც რა ტემპით დავარდა ისე ფასები პროდუქტებზე არ გაძვირებულა, გაძვირდა, მაგრამ ისეთი შესაბამისობით არა. გაძვირებული არის რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენით არა, რამდენიც დევალვაცია მოხდა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმენთ, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დიახ. ალო. დიახ, დიახ, გისმენთ. ბატონო მე ბრძანდები? დიახ, დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ. აი რაშია საქმე ახლა? აქ გამდიდრება მოიწყო მე ბანკირებმა. აქ თავი როლი ეკისრება ეროვნულ ბანკს. და აი ეს ბიზიდა ივანიშვილზე მე არც იმის ადვოკატი ვარ და არც იმის, მაგრამ ბიძინა ივანიშვილზე ამაზე საყვედურის თქმა, ეს არის უმადურობა, რაც ქართველებს უკან მოგვიბრუნდება ყველაფერი. კარგი, თქვენ პირადად თუ შეგეხოთ ეს პრობლემა? მე შემეხო რა, მე ვალი არ მაქვს არც ბანკის, არც იმის, მაგრამ შემეხო იმდენად, რომ ცოტა წამლების ფასმა მოიმატა, მე ვარ პენსიონერი. ანუ წამლები გაგიზვირდა? კი, წამლები გამიზვირდა. რომ აცხადებდნენ იყო ქუჩაში გამოკითხვა კარტოფილიო რაღესო და ზუსტად იმ დღეს ბაზარში ვიყავი და 80 თეთრი ღირდა და კარტოფილი გაზვირდაო. გასაგები, ანუ პროდუქტები არ გაძვირებულა თქვენი აზრით? იმდენად ნამდვილად არ გაძვირებულა, რამდენადაც წამალმა მოიმატა.
კი ბატონო. თქვენი მოსაზრებებით გასაგებია. დიდი მადლობა. მოკლედ, რას ფიქრობთ ლარის კურსზე? ტელეფონის ნომრები 227-339-339. პირადად თქვენ რამდენად დაგაზარალათ ლარის კურსის დევალვაციამ? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. ბრალი და ყველაფერი კეთდება მაგათ გამო. უკაცრავად თავიდან თქვით არის მოდა გისმენთ. ის რაც ხდება მეთქი საქართველოში, სუდი. ეს არის გარცეული ხალხის ბრალი. რატო, რატო? იმიტომ რომ მაგათ უხარიათ ეხლა ყველაფერი სუდი იყოს თბილისში. არა, მაგათ უხარიათ თუ წყით ეგ სხვა საკითხია, მაგრამ მაგათი ბრალი რატო არის? იმათ კარგი, დიდი მადლობა. ჩვენ სხვა თემაზე ვლაპარაკობთ, გვაინტერესებს კონკრეტულად თქვენ როგორ შეგეხოთ ეს პრობლემა. იქნებ თქვენს პირად პრობლემაზე გვითხრათ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ, ბატონო მერაბ. მოგესალმებით. პრაქტიკულად თითქმის ყველანაირად შემეხო, იმიტომ რომ თავის დავაცხადე ახლა. პროდუქტი ძირდება, თავის წამლები გაძვირდა. ახლა გუშინაი მაგალითად საღეჭი რეზინა როა ფრეგლი. ცალობი ტყიდენ 10-ით და ხოდ უკვე გახადეს 15-ით, ესე იგი 50%-ით მოიმატა და ყველაზე სუფიცით რა არის რომ ეს ხელისუფლებაზე არ ესაღება, იმიტომ რომ მათ წინასწარ აი წინ დაემპისის პრემიები განამატები და ზეგანაკვეთები, მაგრამ თავობას ეშინია იმისა რომ აი გამოაცხადოს და ამასთან როგორც იტყვიან კომერციულ საიდუმლოებას რამდენი მილიონი გააქვს ყასტრანგას, სოკარს, როგორც იტყვიან ფარმაცევტიას, ასევე თელას, იმიტომ რომ მათ უკვე აღარ აინტერესებს საქართველოსი ლარის დაგროვება და როგორც ჩანს ისინი მთელი თვე აგროვებენ და მეორეთვის მეორე უსვათ მედია ბაქში და იმის გამო ვერავინ ვერ აუკძალავს ინაგროს შემთხვევაში გააძვირებენ, ამიტომ ვალდებულებიან გასუსულები იყვნენ და ის იადლიონ ამათ საქართველოს შემოსული დოლარები რომელსაც გზავნის მოსახლეობა და ასევე იღებენ სესხისა და გრანტების სახით. აი გარი ჩუდი რომ იმდენად დაშინებული არიან იმდენად უპატრუკები რომ ამასაც კი ვეღარ ამბობენ რომ აი ჩვენ და სამწუხაროდ აი ამდენი გადის შემოდის მაგალითად 1 მილიარდი და გადის 2 მილიარდ ნახევარი და ამიტომაც ეცემა ლარი. აი ამის თავიც კი აღარ რა. კი ბატონო, კარგით, გასაგებია თქვენ მოსაზრება. მოკლედ, თქვენ რას ფიქრობთ? დაგვირეკეთ 227-339-339 კონკრეტულად თქვენ როგორ შეგეხოთ ლარის დევალვაცია, თქვენზე როგორ იმოქმედა ამან, რა პრობლემები შეგიქმნათ? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე ვარ ეთერში? დიახ, დიახ. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ყველა პრობლემა შეუქმნა და განსაკუთრებით აი ცირე ბიზნესის წარმომადგენელიც არიან. მე მაგალითად იმპორტს ვეწევი საზოგადოდან რაღაც პატარა რაოდენობით და საშინელებში ვარ. რატო? ჩამოვიტან საქონელს, გავამბაჟებთ, სანამ მაღაზიებში გავიტან და რეალიზაციას მოახდენთ, კურსი ისე ატეული, აი გავა. ან მოგება აღარ რჩებათ, ხო? მოგება აღარ რჩება და მეორე პრობლემა ისაა, რომ როცა გაბაჟდება საქონელი იმპორტით და მეორე გაძვირებულს ყიდით, მოგების გადასახადი ეს მეორე წელს მოგვიწევს გაზბილი მოგების გადასახადი, მაშინ როცა რეალურად მოგება არ არის. კი ბატონო, გას გასაგები, აი ესეთ კონკრეტული თემები მაინტერესებდა. დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ და გვითხარით ამის შესახებ. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე შემეხო მთელი ბუკეტით. ჯერ ერთი ვარ 76 წლის ადამიანი, რომელსაც გადავიტანე გულის ოპერაცია. წამლები ჭირდება, წამლები გაძვირდა. მეორე, რადგან ჯერ ცოცხალი ვარ, ვიკვებები. ამიტომ გაძვირდა ისეთ შემეხო. მაგრამ რაც თავარია, იჭი სტავრობს სამედიცინოზე. პირველ სემესტრში $1500 უნდა გადავიხადო, მეორე სემესტრში 1500. პირველი კი მოასწარი სექტემბერში და გადახდა ინფასით. რა დოლარზე არის კაცო სავლა ვერ მე? დოლარზეა, ხო, $1500-ია გადასახადი ნახევარი სემესტრის. ისე $3000-ია სამედიცინო უნივერსიტეტში. ეს სახელმწიფო უნივერსიტეტი ალბათ, ხო რა? არა, არა, კერძო სახელმწიფო უნივერსიტეტი. ხო, არა, სახელმწიფო უნივერსიტეტში დოლარზე როგორ არის გადა? როგორ არის და აქ სწავლობენ, რადგან უცხოელი სტუდენტები არიან და უცხოენაზე ვიხდით დოლარ, $3000-ია. არა, ჩვენ მას ყავს ოჯახში სამედიცინო სტუდენტი და ჩვენ ლარზე ვიხდით და ნუ არ ვიცი. აბა ნახეთ, რომ ეს არის, რადგან ეს რუსეთში დაამთავრა და რუსეთის მოქალაქეა, ამიტომ ვიხდით. თუ უცხოეთის მოქალაქეა, ეგ შეიძლება სხვა საკითხია. ხო, მაგრამ ახლა გადმოვედით და ამ ფორმს და ამის შეიძლება გახოვნდა ვიყიდო მე ეს.
ხო, მესმის. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ჩვენს ოჯახში ხშირად ვიხსენებთ ხაზურს, ივანიშვილს, ღარიბაშვილს, ძალიან თკვილად მადლობლებს და სულ ყველა ახლობლებს. კი ბატონო, კარგით გასაგებია თქვენი გულის ტკივილიც. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ რას ფიქრობთ? უბრალოდ შეგიძლიათ რომ გითხრათ კონკრეტულად თქვენ როგორ შეგეხოთ ლარის დევალვაცია? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ბატონო მერაბ. შემე ხო იმითი რომ აი წამლები გაძვირდა, თორემ როგორც ასეთი პური იმდენად არ გაძვირებულა, არ ჩაქარი, ახლა პირველი მოხმარების საგნები იმდენად არ გაძვირებულა. ერთადერთი აი წამლებს ნამდვილად მოემატა და აი ფარმაცევტული კომპანიები ატყუებენ ხალხს, რომ არ მომატებულა. მოემატა წამლება ნამდვილად და მაგრად მოემატა. დანარჩენი სხვა ყველაფერი, ნუ ცოტა-ცოტა მოემატა ახლა, მაგრამ იმდენად არა, რომ პანიკაში ჩავარდეს ხალხი და ისეთი არაფერი არ არის. ლარი ნამდვილად დოლართან შეფარდებაში ნამდვილად ბევრად უფრო მეტად დაეცა, ვინემ ფასება მოიმატა. ნუ რაღაცა ცოტახანში ეს მოგვარდება, უკვირდება მთავრობად, ახლა ამის გულისთვის ავტეხოთ პანიკა და აჟიოტაჟი, მე არავარ ამის მომხრე. ვიგებ ამ სიტუაციას და ვუგებ მთავრობას და იქნებ ცოტა რაღაცა გამოიმატა. ეროვნული ბანკი ნამდვილად დამნაშავეა. თავიდან პირველი რო ავარდა და აიმაში რომ მიიღოს ზომები, ეს არ იქნებოდა. ჩემი აზრია ეს, უკაცრავად კარგად ზანდებოდეთ. გასაგებია, დიდი მადლობა ერიკი თქვენი აზრის გამოთქვისთვის. თქვენ როგორ შეგეხოთ პირადად? გამარჯობა, გისმენთ. მერაბ, გასაკვირველია, მოიმატა ყველა ფერმა თითქოს უმნიშვნელოდ, აი ერთ-ერთმა ქალბატონმა თქვა კარტოფილი 90 თეთრი. მე მაგალითად საფულეში ფული არა მაქვს, ოფიციალურად არა მაქვს. იმიტომ რომ ხელფას რო ვიღებ, ვტოვებ მაღაზიაში, ანუ ვცხოვრობ კრედიტში, ისე როგორც საქართველოს დაახლოებით 70% მოსახლეობის ესე ცხოვრობს. ხო, ვსვავ ამ ტრანსპორტზე და всё, ეს არის და მიმაქვს მაღაზიაში. და იმის დამიხედვით თუ რას ხარჯავდი მე შარშან და შარშანძი, რო ადა შევადარებ, ხო? უკვე ძალიან ცუდ ხასიათზე ვდგები, იმიტომ რომ აღარ ვიცი მე რა ვქნა და რანაირად როგორ, იმიტომ რომ ყავს კაცი, ხო, ორი კაცი ოჯახში. ხო, გასაგები. ხორცით ჭირდება. ხორცი ღირდა 11 ლარი, ახლა ის 14. ხო, ასე შემდეგ, ხო, ყველა ფერმა მოიმატა. ანუ თქვენ ძირითადად ფასების გაზვირების კუთხეში. გასაკვირველია და პლუს სამლები. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა კიდევ ერთი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. გისმენთ. ბატონო მერაბ, მოგესალმებით. მოგესალმებით. აი ახლა ქალბატონმა რო ბძანა რომ ცოტათი შეეხო, ცოტათი კი არა, კატასტროფულად მოიმატა სამლებმა. რომ იცოდეთ. აი შარშან რა ზღირდა ის სამლები დღეს 3 და 4 ლარით მომატებულია. იცოდეთ. კი ბატონო. გასაგებია, დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემა დასასრულს მივახლოვდათ. ამ თაასათიანი შემოგვიერთება, რომელიც თავი გადაცემას დაგვიანონსებს და გვეტყვის თუ რას ნახავთ ინტერნეტ პალიტრაში. გამარჯობათ ამ გამარჯობა, მერაბ, მოგესალმებით, მივესალმებით პალიტრატევის მაყურებლებს და რა თქმა უნდა, ყველას ტელეეკრანებთან გელოდები ზუსტად 9 საათზე, როცა პირდაპირ ეთერში იწყება ინტერნეტ პალიტრა. ტრადიციულად ინტერნეტის ყველაზე პოპულარულ და აქტუალურ სიახლეებს წარმოგიდგენთ. ბოლო დროს საკმაოდ ხშირია ინფორმაციები ამა თუ იმ ცნობილი ადამიანის სრულ გარდაცვალებებთან დაკავშირებით და ამჯერად ეკა კვალიაშვილის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია და რა კომენტარს აკეთებს თავად მომღერალი ამ ფაქტზე, ამის შესახებ მოგაწვით ინფორმაციას. ასევე ნატა მურვანიძე და დათა თავაძე ახალ რუსულ სერიალში მიიღებენ მონაწილეობას და ამ სერიალის შესახებაც დეტალურად წარმოგიდგენთ. კიდევ ერთი საინტერესო ვიდეო გვექნება ბრიტანულ ნიჭიერში ძაღლი, რომელიც აჰიპნოზებს ხალხს და ერთი თვალებში ჩახედვით თიშავს, ასე ვთქვათ, და ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი იმ ამბებისა. მოკლე, ჩვენი ესეთი პრობლემური თემებიდან საკმაოდ ხიარული თემები გელის, მაგრამ შენიც მაინტერესებს პირადად ჩვენ თუ შეგეხო ლარის დევალვაცია. ა პირადად მე ჯერჯერობით ასე არ შემხებია, თუმცა რა თქმა უნდა ზოგადად ქვეყანას შეეხო სამწუხაროდ. მე ვადევნებდი შენს გადაცემას და შენს მენელებს და მაყურებლებს ვეთანხმები უმრავლესობას ყოველ შემთხვევაში და მათ აზრს. გასაგებია, დიდი მადლობა. ეს იყო ამ თასეთიანი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით 10-ის ნახევარზე გადაცემაში რეზიუმე. ჩვენ გვეყოლებიან საინტერესო სტუმრები, საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ეკონომისტი. მეორე ნაწილში კი, უფრო სწორად პირველ ნაწილში გადაცემის ჩვენ შევეხებით შვეიცარიის ელჩის სკანდალურ განცხადებას და მეორე მხარის პოზიციასაც მოვისმენთ, ასე რომ დაგველოდეთ 21 საათზე და 30-ზე გადაცემა რეზიუმეთი დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.